იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. წავიდა ბიჭები, აბა თქვენ იცით, დღეს არ მარცხვინოთ. ეხა დავაი, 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 დავაი. ვანიკო, დედიკო. ადექი რამე საახალწლო ტანსაცმელი ჩაიცვი. ახალი წელია, დე. რა დე? საახალწლო ტანსაცმელი ჩაიცვი რამე, დედიკო. ვერ გავიგე რა, რა. რა ვერ გაიგე, შვილო? სქინი ჩაიცვი საახალწლო, სქინი. აუ, ჯიგარი ხარ დე, ეგ როგორ ვერ მოვიფიქრე, ეხლავე ჩავაცმევ საახალწლო სქინს. ვის ჩააცმევ, შვილო, შენ თვითონ ჩაიცვი. შენ თვითონ. მადლობა დე. აი, ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს თუ ბალიშის ქვეშ შევყობ პატარა ხელს ნა ნანი საჩუქრებს მინდა რომ მეც ვიყო შენთან. ვანიკო. დავაი ზონა გვიახლოვდება. დეიდა, მე გიახლოვდები, დეიდა, მე. დავაი, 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 დავაი. ვანიკო, ადექი, დეიდას სიხარულო და დეიდას ლამაზო, ადექი ჩაიცვი, გამოიპრანჭე. რა ხდება, დეი? რა ხდება და? ახალი წელია, დედა. ახალი წელია. რაიმე რა იყოთ ხალხო, ამდენად ადრე? 2022 წელი მოდის. რომელი წელი მოდის? 2022 წელი. ხო, დედა. მე ღადავები? ხო. 2019 წელს გაუკეთე და ამ თამაშს აპდეიტ, ანუ აპდეითი და ხო. ამდენი წელი გავიდა ხალხო? აქ უზივარ? ხო არ ღადავ. ამას რო უთხრა 2026 მოდისო რა, შოკში ჩავარდება კარგი რა, ვანიკო, ადექი დეიდა, ადექი. რა ზაყე ძალიან მაგრა რა ყოფილა სიყვარული? ოღმერთობა ძნელია. ნეტა ამ გოგოს ამ ფილმის გარდა ნანახი არაფერი არა. ცოტა შევწუხდი, იცი? დედიკო, გირჩევ, კაი რომანტიკები ვიცი. გამარჯობა. გამარჯობა. გილოცავთ ახალ წელს. აი, ჩვენც. მიდი, წავიდა, ბიჭები, არ შემარცხვინოთ, წავიდა. მოაფხიზლო. რა, იქნება. გამარჯობა, ვანიკო. ვანიკო. გამარჯობაო, ვანიკო. გამარჯობა. Happy. Happy Happy New Year. ვანიკო? ვანიკო. ვანიკო. რა ხდება, ვანიკო, გამარჯობა. მინდა ახალი წელი მოგილოცო, ვანიკო. დაწყება კაი. ანუ შენც იცი ეს რაღაც ახალი წელი და რაღაც ამბები რა. მინდა რომ 2026 წელს ისეთი სიხარული გისურვო, რომელიცა რომა ჯერ არ გწვევია. მინდა რომ ისეთი ბედნიერი იყო, ვანიკო, როგორი ბედნიერებაც არასდროს არავის ქონია. მინდა რომ ისეთი სიყვარული გეწვიოს, რომელზეც ვანიკო წიგნებს დაწერე. მინდა რომ ყველა ამ სიყვარულზე საუბრობდეს. მინდა რომ ყველა ამ წიგნებით დაიზარდნონ. ვანიკო, მე შენ მიყვარხარ. აუ, რატო გაჩერდი დედა რა? რატო გაჩერდი რა? მომხოდე ეხა მაგ სიმღერამ ხუთი ადამიანი დავქილე და შუაიდან მაინც ღადაგზება. ბოთეა ეს კარგი რა, კარგი რა. გოგო რა სიტყვებს ეუბნება და სიმღერა კარგი რა. აუ ეს არის ეხა თავიდან ჩახტი კიდე დაიწყე და რაღაცეები რა. ხარხმალი არ დაყარო შვილო, გააგრძელე. ვანიკო, ვანიკო, ნახე, ზელატოსი მოგიტანე, შენ რო გიყვარს. ხო არ ღადაობ, აუ ქრანჩია? აუ მადლობა მარიკო, შეიძლება? კი, აქრაჩუნე, აქრანჩუნე, ან გაქრანჩე, გაქრანჩე. დედა. აუ ძალიან მიყვარს მარიკო, მადლობა რა. მიირთვი. ვანიკო, კიდე მაქვს შენთვის საახალწლო საჩუქარი. ვანიკო, საგზური გიყიდე. რა? რა ხდება? რა საჩუქრებია? ორი ბილეთი ჩეხეთის. ვა! მაგრამ მოიცა, ორი ბილეთი რაც მინდა? ორი ბილეთი, რავი, ვანიკო, მეც არ ვყოფილვარ ჩეხეთში და რავი, ჩეხეთი მეც ძალიან მაინტერესებს როგორია. ერთი შენ და ერთი ვიღაცას, ვისაც ძალიან აინტერესებს როგორია ჩეხეთი. აუ, ხო არ გადა, აუ,. ჩეხეთი, აუ, ჩემ ძმაკაც თომას აინტერესებს ძალიან მაგრად, აი იცი როგორ გაუსწორდება? დავეშვებით იმინა რაღაცა კიბერტურნირი არის, მე მგონი თან მადლობა მარიკო რა, ძალიან ჯიგარი ხარ. დავაი ბიჭები, დავაი. მარიკო. კაი მარიკო. ვანიკო! ხოდი შენ ზონა. არ გაჩერდე მარიკო. ვანიკო! რა ხდება მარიკო? ვანიკო, მკერდი გავიდიდე კიდე ოდნავ. მე რამდენად მარიკო ინფექცია არ შეგეჭრას. გავალ. მარიკო. რა უცნაური გოგო არის ეს? დაბრუნდა. დაბრუნდება ხო იცი? მოდი დაჯერ. ძალიან უცნაური გოგო არის გეფიცები. კარგი რა, ვინ არის უცნაური ვანიკო? კარგი მართლა რა. გათიშე ცოტა ხანი. აი დეიდა რა, ეხა ზონა მოდის, ამის გათიშვა იქნება. ზონა კი არა, ჩვენი წელი მოდის, შვილო. აი მე რა, ზონა უფრო მნიშვნელოვანია. ადექი, რაღაცა, გაიარე. აუ დედიკო. ხო. რაღაცა უჰაირობა არის რა. გეხვეწები რა, გაანიავე ოთახი, რაღაცა თითქოს სული მეხუთება რა. ჩეხი. მესმის. დედიკო, 10 წლის წინ რომ მაიკა ჩაგაცვი, შიგნით რო გაცვია ეხლა, ეგ დაგიპატარავ და ეტყობა და გუდავს, შვილო. გადექი გამოიცვალე, კაი, დეიდა, დედიკო რა, კაი, გეხვეწები რა. დეიდა მოუკვდეს ამას. რა გავაკეთო? ვერ ვაკეთებ ვერაფერს. ხო, აი ვერ ვაკეთებ. თავზე ვანიკო, იცი რა ვიფიქრე? რა? მოდი, აბა, მარიკო. რა იფიქრე? ცოტა ჩუმად წამოდი და დამინახავ შენ. ოპა. რავი, ხედავ. აქედან მოუარე, ჩუმად შეჩემა. შეჩემა? ჩემი ხარ. შეჩემა და ჩემიც, რავი. ჩემა. შენა. შენ ძმა სამამდე დაითვალე, ნელა მომიახლოვდი, ერთად ჩავხტეთ, დაგიჭერ და მერე შევიდეთ. მე ვანიკო. 1 2 და 3. ვანიკო! აი მე აი მე ვანიკო! აი მე გიხსენი ვანიკო! მარიკო, რას აკეთებ? რა ვიცი. რა ვიცი ვანიკო, რა ვიცი, ჩუმად მოდი შეჩემაო და. მე რო ძმაკაცს ველაპარაკებოდი, შენ მაგას როგორ გაკადრებდი? რატო ვერ მაკადრებდი? მაკადრე, მერე ეგ მაკადრე ვანიკო. კარგი რა. შენ მოდი ბიჭო, შენ რა თავიდან ჩამოხტი, მერე რა პრობლემა არის? ვერ ვანიკო. არ გესმის? ვანიკო. ახალი მაგარი ამბავი გინდა გითხრა? რა ამბავი? მოკლედ ჯეტია გამოდის 2026-ში. მიუდგა, ნახე? ჯეტია გამოდიოდა 2026-ში, გადაიწია 2027-ში გამოდის ჯეტია. ვაიმე სამი ღამე ვეძებე რაღაც ამ კიბერთამაშს და იქნებ რაღაცა ახალი ინფორმაცია მოვიძიოთ ხო და მოვიძიე, მაგრამ აი 2027-ში გამოდისო. ვაიმე დედა, გადაიწია. მაგრამ სხვათა შორის მარიკო 2026-შიც არანაკლებ მნიშვნელოვანი და კარგი თამაშები გამოდის. მინდა გითხრა. მოიცა, მე მელაპარაკები ვანიკო? ანუ დიალოგში შემოხვედი? ხო, 2026-ში ძალიან მაგარი თამაშები გამოდის. მაგას ვაუ! რაო, რა თამაშები გამოდისო, ანუ რაო? მარიკო, ერთხელ კიდე შემაწყვეტინებ თამაშს და ამ ჯოისტიკს გადაგაყლაპებ. მე რამდენად უნდა მოვკლან რა, კარგით ხალხო რა, რა, გეხვეწებით რა, რა. ვითამაშო, ვითამაშო რა, კარგი დეიდიკო და დედიკო რა. კი ბატონო, როგორც გინდა ვანიკო. კაი, მარიკო, შენ არ ინერვიულო. აუ, თავიდან უნდა ჩავხტე. ვანიკო, ახლავე ფეხზე ადექი და მოდი ჩემთან. ვანიკო, მოდი აქ. რა გინდა? შეიძლება კარგიც იყოს ეს მიდგომა. რა გინდა? ვანიკო, თვალებში შემომხედე და მითხარი. ჩემში ყველაზე მეტად რა მოგწონს? ახლოს მოდი. მიდი. მიდი, მიდი. შენში ყველაზე მეტად ხო, მიდი რა მოგწონს? რა ვიცი, არ ვიცი რა, რა გაიაზრე. შენში არ ვიცი, რა ვიცი. რაღაცა არ მოგწონს, არა დაფიქრდი. კაი, კაი, არა უშავს, მეტი დეტალებისთვის ახლავე რა შეგამი, რას აკეთებ, მარიკო, გეხვეწები რა. გამოხედვა მომწონს შენი. აჰა. აჰა, აი ეგ. შენი გამოხედვა. რატო არა? ჩემი სექსუალური გამოხედვა მოგწონს, ვანიკო? კი, კი. მოდივარ ერთი წამი, შემოსული ვარ ეხლავე ერთი წამი მაცადე, შემოდივარ. ჩამოხტი, მერე მე რას მეუბნები, აქედან თუ მელაპარაკები, რა ვიცი, სხვა არ არის ჩემ გარდა კლანში? ვანიკო, ზელატოსი ხო გაქრანჩე უკვე ერთი? ვანიკო, ზელატოსი ხო გაქრანჩე? ზელატოსი გავქრანჩე ძალიან. გინდა კიდე გავქრანჩოთ? ზელატოსი? ხო. ბევრი მაქვს. იქეთ. აუ, ზელატოსის გაქრანჩვა კი მინდა ისე კი. სიამოვნებით. ხო და წამოდი ვანიკო და მე და შენ გავქრანჩოთ ერთად. ზელატოსები გაქვს ბევრი? ზელატოსები მაქვს, კი. მთელ საძინებელში. აუ. ყველგან. აუ, დედიკო. ხო, დედიკო. გეხვეწები რა. მარიკოსთან გავალ რა, ცოტა ხანი ზელატოს გავქრანჩავ და მოვალ მალე რა, გეხვეწები რა. მიდი დედიკო, მიდი. შენ ოღონდ რამე გაქრანჩე დედიკო და სულ ნუ მოხვალ თუ გინდა. მიდი დედა. მალე მოვალ რა. მიდი დედიკო. ზელატოსები გაქვს, ხო? არ იჩქარო. ძალიან ბევრი მაქვს. ვანიკო. Jingle, jingle, jingle bells. Happy New Year! მთელი ღამე გავქრანჩოთ, ვანიკო! მიდი. წამოდი, წამოდი, დედა, დედა. არ იჩქარო. ჩქარობს აქ ზელატოს და მეორე ქრანჩი ძალიან მიყვარს. რაღაც, აი რადგან ადგა ეს ბავშვი? მე შველა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.